ალბათ ისევ იმას, რომ მიყვარხარ ჩემო პატრიარქო, მეთქი. ესია. მე არ ვფიქრობ, რომ პატრიარქი არ არის ჩემს გვერდში. არ ვფიქრობ, აი ღვთის წინაშე ვლაპარაკობ ამას. მე ვიცი, როგორც ჩემთან არის, ისე თითოეულ ადამიანთან არის. იმიტომ რომ ყველა შემწე იყო და ყველა შემწე იქნება, როგორც აქ როგორც იყო, ისე იქიდან. მადლობას ვუწყობ ყველაფრისთვის. ჩავეხუტებოდი და ხელებს ფეხებს დავუკოცნით. ის ჩვენი მამა იყო. ჩვენ დავობლდით. მაპატიეთ ამ ემოციებისთვის. საქართველო მიყვარხარ.